დღე მშვიდობისა, მოგესალმებით სალაჟვარდიანი გურიიდან. მე აკაკი ჩავლეშვილი ვარ. დავიბადე, გავიზარდე და ვცხოვრობ ოზურგეთში, ჩემ ლამაზ გურიაში. დავამთავრე პირველი საჯარო სკოლა, შემდეგ ჩავაბარე უმაღლესში, იურიდიულ ფაკულტეტზე, მაგისტრი გახლავართ, შემდეგ დავუბრუნდი ისევ ჩემ რეგიონს და ცხოვრების გზაზე რაღაც სხვადასხვა პროფესიები, ასე ვთქვათ, გურულად მოვსინჯე. ერთ-ერთი ყველაზე ჩემთან ახლოს აღმოჩნდა ორი სფერო. ერთი არის ახალგაზრდობა, მეორე არის კულტურის სფერო. კულტურის სფეროშიც რაღაც მცირედი გამოცდილების ნაწილი მქონდა. სკოლის პერიოდში ძალიან დიდი ხანი ანსამბლთან, სკოლის ანსამბლთან ერთად ვმღეროდი და რაღაც ჩემში ეს სიყვარული უფრო გააღრმავა კულტურის ცენტრში მუშაობის დაწყებამ. რადგან აქ გავიცანი გურული ფოლკლორის, სიმღერის კორიფეები, გურული ისტორიის მატარებელი ადამიანები და ჩემზე ძალიან დიდი გავლენა მოახდინა ამ ადამიანებმა. ჩემმა დღევანდელმა სამსახურმა და პროფესიამ მომცა საშუალება იმისი, რომ ის რაც აქ ვისწავლე, ის რასაც ვეხები ყოველდღიურობაში, გავუზიარო ახალგაზრდებს და მეტი პოპულარიზაცია გავუწიო სხვადასხვა კუთხეებში, მსოფლიოს მასშტაბით ჩემ სივრცეს, ჩემ კუთხეს. ჩემთვის გურია არის თავისუფლება, მრავალფეროვნება, ყოველდღიურობაში გამოწვევებთან გამკლავების ნაწილი და ის ადამიანები, ვინც ირგვლივ მახვევია და ყოველდღიურობაში რაღაც მცირეც ახალს ქმნით. გურია ტურისტულად შედარებით ახალი ხილია, აქ სანახავი ძალიან ბევრია და ძალიან საინტერესო, ფაქტიურად ხელშეუხებელი სივრცეებია, რომელიც აი ძველ დროში გამოგზაურებს. როდესაც ვფიქრობდი თუ რომელი მხარე მეჩვენებინა თქვენთვის, გადავწყვიტე, რომ ამერჩია სოფელი ლიხაური. ჩემის აზრით, ეს სოფელი არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კუთხეთაგანი, კუთხე-კუნჭული გურიის, რომელიც აუცილებლად უნდა ნახოთ, აუცილებლად უნდა მოინახულოთ და შეიგრძნოთ აქაური სილამაზე, როგორც ზამთარში, ასევე ზაფხულის პერიოდშიც. და თუ რატომ, ამას უკვე ჩვენი ლიხაურში მოგზაურობისას შეიტყობთ. ეხლა ჩვენ ვიმყოფებით აჭის წმინდა გიორგის სახელობის ტაძარში, რომელიც სოფელ აჭის სახელს უკავშირდება. ეს არის მე-11 მე-12 საუკუნეების ტაძარი. ფრესკაწერა ცოტა უფრო მოგვიანებითი პერიოდისაა და ეს ტაძარი უნიკალური გახლავთ იმ თვალსაზრისით, რომ ალბათ მე არ მეგულება და არც მე მგონი ფრესკაწერაში არ არსებობს წმინდა გიორგის ამ შემთხვევაში გველეშაპი მოთვინიერებული ყავს და არ ყავს განგმირული. ესეც რაღაც ალბათ გურულების ტოლერანტობაზე მეტყველებს და მაინც იმ ნაწილზე, რომ ყველა ადამიანში და ბოროტ ძალაშიც რაღაც სიკეთის მარცვლის ძიების ნაწილი არსებობს. ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ადგილია, რომელიც აუცილებლად უნდა მოინახულოთ, როდესაც გურიაში ლიხაურს ეწევით და აჭისწყლის სივრცეში დაიწყებთ მოგზაურობას. ლიხაურზე საუბრისას რთულია, რომ გვერდი აუაროთ ექვთიმე თაყაიშვილს, რადგან ეს ადამიანი აქ დაიბადა, გაიზარდა და ძალიან დიდი როლი მიუძღვის საქართველოს წინაშე. რთულია ჩამოთვალო ის ყველაფერი, რაც ამ ადამიანმა საქართველოს გაუკეთა, შეუნახა, დაუწერა, დაუბრუნა და შემოუნახა ჩვენ ქვეყანას, მომავალ თაობას და საკმაოდ დიდი ღვაწლი მიუძღვის საქართველოს ისტორიაში. ეხლა ჩვენ ვიმყოფებით ექვთიმეს მუზეუმში, სადაც შემონახულია მისი პირადი რამოდენიმე ნივთი. ამ ადგილს ნამდვილად არ აკლია მნახველები, მაგრამ თუ გინდათ უფრო მეტი გაიგოთ ექვთიმეს შესახებ, შეიგრძნოთ მისი გავლილი ცხოვრების ნაბიჯები, კარგია თუ აქ მობრძანდებით და თქვენ თვითონ თვალნათლივ ნახავთ ამ ყველაფერს. დაუსრულებლად შეიძლება საუბარი გურიაზე, ლიხაურზე. თვითონ ლიხაური სახელი წარმოდგება ლიხი, ლიხი ანუ ქედი და აქ მყოფი ადამიანების აურა. ეს დადებითი აურა განისაზღვრება იმ ადამიანებით, იმ ადამიანის პოზიტიური დამოკიდებულებით, რაც ამ ადამიანებმა გააკეთეს. აუცილებლად უნდა ვახსენოთ ალექსანდრე წუწუნავა, რომლის სახელსაც ატარებს ჩვენი დრამატული თეატრი. ამ სოფელს უკავშირდება პირველი მხატვრული ფილმების გადაღება, პირველი არის ქრისტინე, შემდეგ ჯანყი ყურიაში. ეს ფილმები ალექსანდრე წუწუნავამ სწორედ აქ მის სოფელში გადაიღო. ამ სოფელში სტუმრობისას ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ნახოთ ციხე, აჭის ლიხაურის ციხეს ეძახიან. ლიხაურის მონასტერი არის აქ ხელმარჯვნივ. ასევე აჭის წმინდა გიორგის სახელობის მონასტერი, რომელიც ჩვენ უკვე მოვინახულეთ. აქვე მინდა მოგიყვეთ ერთი ლეგენდის შესახებ, რომელიც წმინდა გიორგის ტაძარს და წმინდა გიორგის სახელს და აჭს უკავშირდება. თურმე სოფელს შემოჩვევია დევი, რომელიც საქონელს ანადგურებდა ხალხს, მოსახლეობას. წმინდა გიორგისთვის შეუვედრებია, რომ ეს დევი მოგვაცილეო და ეს დევი წმინდა გიორგიმ ქვად აქცია და სწორედ ეს არის ის ქვა, რომელიც გაქვავებულ დევს უკავშირდება. ეს რაც გურიის სანახეობრივ ნაწილს შეეხებოდა, ეხლა კი გადავინაცვლოთ გურულ ოჯახში, ოდაში, გავეცნოთ გურულ ავთენტურ სამზარეულოს, გვიმასპინძლებს სალუქვაძეების ოჯახი. როგორც დაკვირდით, ეხლა ვიმყოფებით სალუქაძნების ოჯახში, დოლაბში და ჩვენი მასპინძელია ეკა. ეკა. ძალიან სასიამოვნოა თქვენი სტუმრობა პირველ რიგში. რას შემოგთავაზებ დღეს, გურულ რომელ კერძს მოვამზადებთ, დავაგემოვნებთ? ესე იგი გურია გურული ღვეზელის გარეშე წარმოუდგენელია, ჩემო აკაკი, ამიტომ მე გადავწყვიტე, რომ თქვენთვის პირველი კერძი მომემზადებინა გურული ღვეზელი, რა თქმა უნდა, კეცზე. აგერ ჩვენი კეცი გადადგმულია უკვე და გახურების პროცესშია. ამასობაში მე დავიწყებ პროცესს, ეხა რომ შემოგთავაზოთ გურული ღვეზელის მასტერ-კლასი. კარგით. რას უკავშირდება ეს კერძი ზოგადად და ღვეზელი როგორ ასოცირდება, გურული ღვეზელს რო ამბობენ, რასთან ასოცირდება ხოლმე? გურული ღვეზელი, რა თქმა უნდა, შობის დღესასწაულთან ასოცირდება. ასევე კალანდასაც ვაცხობ და ყოველთვის როცა გაუხარდება, მაგრამ შობის დღესასწაულზე დამეთანხმები, რომ გურულ ღვეზელს სულ სხვანაირი გემოვნური თვისებები აქვს და რაღაცა სხვანაირია. ამიტომ შობას შემოგთავაზებთ კიდევ, მაგრამ ჩვენ მაგალითად ჩვენს ოჯახში ძალიან ხშირად ვაცხობ და როგორც მთელ გურიაში და მე მიხარია, რომ ეხა მარტო გურიაში აღარ ხდება, იმიტომ რომ ყველამ გაითავისა თითქოს და უკვე ყველგან ცხვება გურული ღვეზელი და ძალიან მიხარია ეს ფაქტი. დავიწყოთ ეხა ჩვენ გურული ღვეზელის მომზადება. გადმოვიტანოთ ცომი. ტრადიციულ კულინარიას პირველად ვინ გაზიარა და აი ესე მაღალ დონეზე რო ფლობთ გურული კერძების მომზადების ნაწილს, ვინ იყო თქვენი, ასე ვთქვათ, პირველი მასწავლებელი? რა თქმა უნდა, ბებია და შემდეგ დედაჩემი, იმიტომ რომ არ მახსოვს შობის დღესასწაული, როცა დედაჩემს განსაკუთრებულად მუცლის სალოცავები არ დაერცხო ჩვენთვის. ოთხი გოგონა გავიზარდეთ ამ ოჯახში და აი შობა გვიხაროდა განსაკუთრებულად და შობა ჩემთვის არის აი ბავშვობის ყველაზე ტკბილი მოგონება, იმიტომ რომ დედა რო დაგვიცხობდა მუცლის სალოცავებს და თან გვილოცავდა ხოლმე, ეს რაღაცა რიტუალია, იმიტომ რომ ესე გვეტყოდა, რომ თქვენი მუცლის ტკივილი აღმაქარს დაღმაწყალს, თქვენი ავადმყოფობა აღმაქარს დაღმაწყალს და ასე გვეგონა კი არა, ასე იყო, რომ მთელი წლის რაღაცა სატკივარი იმ წელს უნდა წაეღო და ახალი რაღაცა მოხდებოდა ჩვენს ოჯახში და ყოველთვის ესე ხდებოდა და დღესაც ესე ხდება და მე ძალიან მიხარია, რომ ჩვენ ამ ტრადიციებს ვაგრძელებთ. რაში შემიძლია რომ დაგეხმაროთ? აი კეცის კი ბატონო, მეც მიყვარს ხოლმე რაღაც კერძების მომზადება და ძალიან კარგი. ღვეზელი ნამდვილად არ გამომიცხვია სიმართლე გითხრათ. კი, კეცში დაგეხმარებით. ხო, ჩემ და სამწუხაროდ და დღეისათვის სასიხარულოდ პირველად ვარ ამ ოჯახში, ამ სივრცეში და რა ვიცი, ესეთი ლამაზი ეთნოგარემო პირველად შემხვდა გურის რეალობაში. როდის დაიწყეთ საქმიანობა და რამ განაპირობა ეს თქვენი საქმის წამოწყება, ასე ვთქვათ, სტუმარმასპინძლობის? ესე იგი, ჩემო აკაკი როგორ იყო თავიდან? 4 წლის წინათ, მოკლედ, როცა აქეთ ჩემ სახლში გადმოვედი საცხოვრებლად, ბაბუას წისქვილი, რომელიც ძალიან დიდი ხანი გაჩერებული იყო, აი რო გაუვლიდი ხოლმე, გული მისუხთა მართლა, იმიტომ რომ ჩემი ბავშვობა სულ იქ დავდიოდი, დედას დავყავდით რაღაცა და უშუქობის პერიოდში, ეხლა მოგეხსენება 90-იანი წლები როგორი იყო. ხო და იქ დავყავდი დედას, ხან წიგნს გვაკითხებდა, ხან რაღაცა და მართლა რო ჩაუვლიდი ამ წისქვილს, გული მტკიოდა ხოლმე, რომ აი გაჩერებული იყო და მერე რაღაცა ერთიანი ძალებით ეს წისქვილი არის ჩემი დიდი ბაბუას აშენებული და შემდეგ რაღაცა ისე მოხდა, რომ მამაჩემმა და ბიძაჩემმა ისევ გამოისყიდა ეს წისქვილი და რაღაცა პერიოდი მოკლედ გაჩერება მოუწია და ამ წისქვილით დაიწყო ყველაფერი. აღვადგინე ეს წისქვილი და მერე იქ რომ საინტერესო იყო ტურისტებისთვის, ძალიან ბევრი ტურისტი გამოივლიდა ხოლმე ვიღაცა, ვიზიტორი ვიღაცა და აი სულ ფიქრობდი, რომ აი რა შეიძლება რომ სახლში შევთავაზო, თუნდაც ჭადი და ყველი. აი აქედან დაიწყო ყველაფერი და აი შეგვიძლია უკვე კეციც რო გადმოვდგათ. ხო და ამ ჭადი და ყველით მოკლედ დავწვენი აი ნალიის ქვეშ რასაც ხედავთ, ეგეთ პატარა ფაცხა. პირველი სტუმარმა სხვათა შორის რამოდენიმე დღე დაიგვიანა, იმიტომ რომ აი კი გავაკეთე რაღაცა, მაგრამ მაინც ყველაფერს სჭირდება ცნობადობა, ანუ რამდენად გიცნობს, რამდენად ის ხარ, რა ქვია, რო არ გიცნობს არავინ შესაბამისად, აი. მანქანა რო ჩაევლი და დედა ნეტა გააჩერებდეს მეთქი, ასე ვფიქრობდი და ვიძახოდი, მაგრამ ეხლა ვფიქრობ, რომ ვაიმე იმდენი სტუმრები ყავს, რომ აღარ გააჩეროს, წავიდეს მინდა და მოკლედ აქედან დაიწყო 4 წლის წინათ ყველაფერი, რაღაც ჩვენ მაინც ტრადიციული ოჯახური, გურული რაღაცა ისეთი სივრცე შევქმენით, ბევრი ძალისხმევა არ დაგვჭირებია, იმიტომ რომ სტუმარი მოსულიყო. იმიტომ რომ ერთხელ რომ მოვიდა სტუმარი და იმ წელს 8ჯერ რო დაბრუნდა, ეს თავისთავად მერე თავისით მოხდა ეგ ყველაფერი და მე მიხარია ძალიან, რომ თქვენ დღეს ჩემი სტუმრები ხართ აგერ კიდე. ესე იგი, ჩვენი ღვეზელი გამზადდა უკვე გამოსაცხობად. ცოტა შევაგრილოთ კეცი, იმიტომ რომ ცხელია ძალიან და ძირ დაგვიწვავს. ესე ვსინჯავთ ხოლმე, ფქვილს მოვაყრით. ოდნავ რომ შეყავისფერდება, უკვე მზად არის გამოსაცხობად და აი უკვე კარგია რომ არ დაიწვება. ესე იგი უკვე მზად არის ჩვენი კეცი, რომ დავაკრათ ღვეზელი თუ ხაჭაპური. მთვარის ფორმა მოგეხსენებათ, რომ ეს არის ახალი სიცოცხლის სიმბოლო და კვერცხიც ახალ სიცოცხლეს ნიშნავს და იმიტომ აქვს ამას მთვარის ფორმა. გურული ღვეზელი მზად არის, ჩემო აკაკი. ძალიან მადის ამღვრელად გამოიყურება. სურნელებაც კი. აი, ეხა შენ გააგემოვნე და ეს სავარაუდოდ ოჯახის პორცია არის, ხო და არა კუთვნილებითი. საერთოდ ყველას უკვირს, მაგი რომ აი პორცია არის ძალიან ისეთი რა, გემრიელი. მოცულობითი და მიირთვი, აბა შენ გადაიღე ეხა და დააგემოვნე. მაინც ხელით მივირთმევ. იგრძნობა გურული სული შიგნით. კი, ხო? მიხარია ძალიან. და სული. ამ უგემრიელესი გურული ღვეზლის შემდეგ, შემდეგი კერძი რა იქნება, რასაც მოვამზადებთ? მე შემოგთავაზებთ ახლა კეკალ ლობიოს. გურულების გადამრჩენს, ხო? გურულების გადამრჩენს, ნამდვილად ამოზელილს, ვერც ვიძახით ჩვენ მაგას. ხო და დავიწყოთ მომზადება ჩვენი ლობიო თუხთუხებს ეგერ ქოთანში. ამასობაში გავამზადოთ ხახვი. მარხვის პერიოდში განსაკუთრებული კერძი იქნება ჩემის აზრით. კი, მეც ასე გადავწყვიტე, რომ რაღაც მარხვა მაინც გურული ღვეზელი კი მოვამზადეთ, მაგრამ ახლა გადევიდეთ სამარხვო კერძებზე. რა აქვს განსხვავებული თვითონ გურულ, აი ვიცით რომ სხვადასხვა კუთხეებში არის რაღაც ლობიოს მომზადების სხვადასხვა წესი, ან ინგრედიენტები და აი გურული ლობიო მე კიდე რას გეტყოდი, იცი ჩემო აკაკი, ყველა ოჯახში ასე მგონია, რომ ყველა კერძს თავისებურად ამზადებენ. ოჯახის ხო, მეც ასე ვფიქრობ, რომ ყველა ოჯახში, ან ყველა დიასახლისის გაკეთებულ ლობიოს კიდე სხვანაირი გემო აქვს. ასე სიტყვიან, რომ ხელზეც არისო დამოკიდებული, რანაირი გამოვა კერძიო, რაღაცა გემოვნური თვისებებიო, მაგრამ მე ეხა შემოგთავაზებ ჩემს ოჯახში, როგორც ამზადებდა ამას ჩემი ბებია, მერე ჩემი დედიკო, ამ ვარიანტს შემოგთავაზებთ მოკლედ. წვრილად დავჭრათ ხახვი, აუცილებლად ერთი-ორი დაფნის ფოთოლი და ჩავაყაროთ ჩვენს აგერ. ორი ნივთი არის ზოგადად სამზარეულოში და ალბათ გურულ სამზარეულოს არ დავარქმევ. ფილი და ეს ხის კოვზი, რომელსაც გარკვეული პროდუქტის რაღაც სპეციფიკური ძველი გემო მოსდევს. რამდენად კარგი. კი, ნამდვილად. ფილი რატო არ მოვიტანი, არ ვიცი ხო ფილში კი დავნახე, მაგრამ აქ არ მომიტანია. ამიტომ ეხლა გავაგრძელოთ ჩვენ დავჭრათ აუცილებლად ნიახური, ქინძი,. მაკიდო, ოხრახუში იგივე, ჩვენს ენაზე მაკიდო, ასე ვიძახით ჩვენ მაგას. ანუ მწვანილების მაქსიმალური ასორტი არის გამოყენებული. კი ბატონო. ეს ოჯახში მოყვანილი მწვანილებია თუ? ოჯახში მოყვანილიც არის ზოგიერთი, ზოგი ისეც არის, ასეც არის, მოკლედ ყველანაირად. ანუ მაქსიმალურად ვიზიდავთ ეკო პროდუქტებზე. ვცდილობთ ყოველ შემთხვევაში ძალიან, რომ ბევრი რაღაცა მოვიპოვოთ ოჯახშიც, მაგრამ ჩვენი სტუმრებიდან გამომდინარე თლა ახლა მასე ვერ ვიტყვით ყველაფერი სახლში არაა, მაგრამ ბევრი რაღაცა ვცდილობთ, რომ კი, იყოს. სტუმრები ვახსენეთ და აი რომელი ქვეყნიდან არის უფრო მეტი სტუმრების ნაკადი, ვინ გստუმრობთ? მოკლედ ვერ გამოვარჩევ ასე კონკრეტულ ქვეყანას, მაგრამ ძალიან ბევრი ტურისტი გვստუმრობს, ძალიან მოსწონთ გურული სამზარეულო. ვთავაზობთ, რა თქმა უნდა, ტრადიციულ კერძებს. ჩვენ გვაქვს ასევე საფირმო კერძები, ჩვენი შექმნილი. ერთი კერძი არის ცუდგარიე, რომელიც ბებიამ გააკეთა და მერე ჩვენ ინტერპრეტაცია გავუკეთე და ახალი სიცოცხლე შევძინეთ მოკლედ ამ კერძს, გავათანამედროვეთ, რაც ძალიან პოპულარულია ეხლა, გათანამედროვებული ძველი კერძები. ამასაც ვთავაზობთ, რა თქმა უნდა, ტრადიციულ კერძებსაც, აი კეცის სცხობის მასტერ-კლასს ვთავაზობ ხოლმე და ყველა მღერით ოჯახში და ეს სიმღერაც, რა ვიცი, აგვირგვინებს ამ ყველაფერს და ძალიან მოკლედ მოსწონს ჩვენ სტუმრებს ჩვენთან გატარებული დრო და მერე სხვაგან რო არიან დაუშვათ წასასვლელები, მოითრევენ ხოლმე ფეხს, გურულად რო ვთქვათ, ასე არ უნდათ მოკლედ ეზოდან რო გადავიდნენ, მაგრამ სიზამ ეხლა მთლად ვერ დარჩებიან ჩვენთან და ამიტომ მოკლედ განებივრებული ვართ სხვადასხვა კუთხიდან და არა მარტო ქართულ, სხვათა შორის ძალიან ბევრი უცხოელი ტურისტი გვստუმრობს. სტუმრები რამდენად ფლობენ ინფორმაციას ქართულ კულინარიაზე და ზოგადად ამ კუთხე-კუნჭულების, ასე ვთქვათ, განსხვავებულ ტრადიციებთან მემართებაში? სხვათა შორის რომ გითხრათ, არა მეთქი მოვიტყუებ, იმიტომ რომ აი იციან ხაჭაპური და ისე კარგად წარმოთქვამენ ხოლმე მაგ სიტყვას, ხინკალი, ანუ იციან მაგ რაღაც, ანუ მთავარი კერძები რაც გვაქვს ქართველებს და რაც გამოარჩევს ყველა კუთხეს თავისი კერძით, მათ იციან იმ კუთხის დამახასიათებელი ყველა რაღაცა თითო კერძი მაინც. დაუშვათ ხაჭაპურს რო ვაკეთებ და დაუშვათ აჭარიდან მოდიან, იციან რომ აჭარული ხაჭაპურია და მასტერ-კლასებს რო ვაკეთებ ხოლმე, აი იქ ვამბობ რომ ეს არის იმერული ხაჭაპური, გურული ღვეზელი, ანუ და რა გაოცებას მათში რა იწვევს, იცი? მეუბნებიან რომ როგორ შეიძლება ერთ საქართველოში ამდენი ხაჭაპური იყოს, ამდენი, ანუ მრავალფეროვნება ასეთი და ვეუბნები არა მარტო ხაჭაპური, ეხლა რა თქმა უნდა ტრაბახა გურულები, რა თქმა უნდა ჩვენ ამდენი კერძი გვაქვს, რაც თქვენ არ იცით და მოკლედ ასე შემდეგ რა. იციან რაღაცა გარკვეული დოზით მაინც ფლობენ ინფორმაციას. ეხლა ჩვენი მწვანილი გამზადებულია, შეგვიძლია გადავიტანოთ ჩვენს ქოთანში. ეხლა დავამატოთ ჩვენ ამას აუცილებლად ძმარი, აუცილებლად დანაყილი სუნელი ფილში, ნიორი, ქინძი, წიწაკა და რაღა თქმა უნდა ნიგოზი. ეხლა დავამატოთ ცოტა ხმელი ქინძი და უცხო სუნელი, ცოტ-ცოტა. მზად არის ჩვენი ლუბიო, ამოდუღდა კარგად. ეხლა გადმოვდგამ და აკაკი, აბა ნახე ერთი რამე ხომ არ აკლია და რა ფერი გამოვიდა ჩვენი გაკეთებული ლუბიო. შეხედულად ძალიან კარგად გამოიყურება, ხო? კარგად გამოიყურება. სურნელი როგორ თუხთუხებს ქოთანში. კი, აი ნახოთ ეხლა. ამოურიოთ კარგად და გასინჯე ერთი რა ფერია. დავაგემოვნოთ, აბა როგორია გამოვიდა ლუბიო. მწვანილიც რო ცოცხლად არის შიგნით, გემო ძალიან სასიამოვნო არის. რა არის ჩვენს მენიუში შემდეგი კერძი? შემდეგი კერძი, აკაკი, არის კეჟერა ფხალის ამონაყარი, ანუ ჭიჭვი ფხალი, რა ფერს უწოდებთ ჩვენ გურიაში. ნორჩი. ნორჩი ყლორტები. ხო და კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, რომ აღდგომის მარხვაა და მინდოდა რომ კიდე ერთი სამარხო კერძი შეგვეთავაზებინა და ამ სეზონზე განსაკუთრებულია, იმიტომ რომ ეხა ამონაყარია ახალი და ამიტომ ძალიან გემრიელია ჭიჭვი ფხალი, რა ფერს გურიაში ვიტყოდით. ამ პერიოდში ყინვებმაც უწია და კი, დაჰკრა ყინვამ, იმიზა რომ მე მაი უყინვოდ არაფრად არ ვარ შენც გეცოდინება, მე წვრილად დავჭრი, ისე საერთოდ ატარებენ კიდევაც და კიდევ ერთხელ განვმეორდები, რომ ყველა ოჯახში, ყველა კერძს თავისებურად აკეთებენ, მე კიდე ამას ჩემებურად გავაკეთებ. წვრილად დავჭრი აუცილებლად. ისე ალბათ ჩვენმა ბევრმა მაყურებელმა გიცნოთ, რომ ერთ-ერთი კულინარიული დუელის გამარჯვებული ბრძანდებით. რა იყო თქვენი მოტივაცია ამ პროექტში მონაწილეობის და როგორი ემოცია მოიტანა საერთოდ ამ მთლიანად ამ პროექტში მონაწილეობის პროცესმა? ესე იგი, ძალიან პირველ რიგში იმას აღვნიშნავ, რომ ყველაზე ტკბილი მოგონებაა ჩემთვის დღეს ეს პროექტი, იმიტომ რომ როცა სოფელში ცხოვრობ და რაღაცას აკეთებ და ამ ხელა გზაზე მიდიხარ, მოკლედ თავიდან არ მეგონა თუ ამ პროექტს ჩემთვის რამე ასეთი დიდი მნიშვნელობა ექნებოდა. ჩემმა მეგობარმა გივიკომ ერთ დღეს დამირეკა და მითხრა, რომ აუცილებლად არის ესეთი, მოკლედ უკვე შესარჩევი ტური და უნდა წახვიდე შენ ამ კულინარიულ შოუში და მე თავიდან რა თქმა უნდა სასტიკ უარზე ვიყავი, მაგრამ მერე გადაწონა მოკლედ მისმა რჩევებმა, რომ შენთვის როგორც აი დამწყები ახალი საოჯახო რესტორნისთვის ეს იქნებოდა ძალიან კარგი წინ გადადგმული ნაბიჯი და დავთანხმდი კიდევაც. აი პირველივე ჩაწერაზე დედა გვეუბნებოდა, რომ მთავარია პირველივე ტურიდან არ გამოვარდეთო და მერეო არა უშავსო, ანუ გამარჯვებაზე საერთოდ ფიქრიც არ მქონდა და მაგრამ ხომ იცი ასე რომ იტყვიან, შევედით ნამეტარი როლში. შევიჭარი და ჩვენთვის აი ისეთი გახდა ეს პროექტი, რომ მარტო ცნობადობა არა, იმხელა გამოცდილება მივიღეთ ჩვენ ამ პროექტისგან. იმდენ რამეში გამოგვადგა ეგ პროექტი და წაგვადგა, რომ აი არ ვიცი, ენით აუწერელი იქნება ეს და ზოგადად ასეთი კულინარიული შოუები ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენაირი ადამიანების განვითარებისთვის. ჩვენ, მე და ჩემ დაიკოს მაგალითად, არანაირი რამე ისეთი კურსი არ გაგვივლია კოლე ჩვენ რაც ვისწავლეთ ოჯახში, დედამ რაც გვასწავლა, ეს იყო და ეს მხოლოდ, მეტი არანაირი ის არ ქონია ჩვენ რამე გამოცდილება ან რაღაცა ტრენინგები და ეს პროექტი ამაში კიდევ უფრო მეტად დაგვეხმარა და გამარჯვებამ ხომ საერთოდ დიდი როლი ითამაშა ჩვენ ცხოვრებაში. მოკლედ დავჭერი წვრილად ჩვენი ჭიჭვი ფხალი. ეხა დავუმატებ სუნელს დანაყილს ფილში აუცილებლად. კიდე აღნიშნე შენ რომ მაგას განსაკუთრებული გემო აქვო ფილში და ნაყილს სუნელსო. ძმარი აუცილებლად ჭირდება. ეხლა დავამატოთ ჩვენ ცოტა უცხო სუნელი. უფრო მეტი ხმელი ქიმზი. აუცილებლად ნიგოზი. ცოტა წიწაკაც გავუკეთოთ აუცილებლად. ამ კერძების შემხედვარე, იმიტომ იყო ალბათ გურული და ძველი ხალხი ჯანმრთელი. ნამდვილად. ისეთი ინგრედიენტებია გამოყენებული შიგნით. თან აი ყველაფერი ხომ სახლში მოყავდათ და ყველაფერი სახლში ამასთან ახლა ცხელი ჭადი. всё, აი იყო მაგენი საჭმელი და მაგრამ ჩვენც რომ ნელ-ნელა ამ ძველ ტრადიციას ვუბრუნდებით და არ ვკარგავთ და ვაგრძელებთ და ვაცოცხლებთ, ჩემთვის მაგალითად ძალიან მნიშვნელოვანია და ყველა ოჯახში ეს ტრადიცია არ უნდა დაიკარგოს, ასე ვფიქრობ. თან ისეთი პრაქტიკული კერძების ნაწილი არის, რომელიც საგზალშიც ნაკლებად გაფუჭდებოდა, ანუ გზაში. აკაკი, შენ მოკლედ დიდი ის გვხვდა წილად, რა ქვია დღეს. პატივი. პატივი, დაგემოვნების დეგუსტატორობა. დეგუსტატორი, აბა დააგემოვნე ერთი რა ფერაა საქმე. სურნელება ძალიან კარგია აქ. ეგ ხო, მაგრამ ყველაფერი რიგზე.. არა, ურიგო სოფელში ცხოვრება, ხო? <laughs> მიხარია ძალიან. მადლობას გიხდით სტუმარ მასპინძლობისთვის. ბევრ სტუმარს გისურვებთ, მშვიდობას გისურვებთ, გულად. გაიხარეთ, გაიხარეთ. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი ალბათ არსებულ პერიოდში. მადლობა ამ გადაცემას, ჩემი კუთხის მასპინძელს, რომ მოგვცა ეს შესაძლებლობა, გაგვეცნო გურია, გურული კულინარია და ეს ლამაზი ოჯახი. წარმატებები თქვენ. მადლობა პირველ რიგში მობრძანებისთვის და გურიის კიდევ ერთხელ ასე წარმოჩინებისთვის მადლობა ამ გადაცემას, ჩემი კუთხის მასპინძელს და ჩვენ გურიაში გურული სტუმართმოყვარეობით და სტუმარმასპინძლობით ველოდებით ბევრ სტუმარს.